Respublikuri partiis ახალ კონცეფციას და გზავნილებს გაგვაცნობს პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამძე, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ხათუნა ხათუნა, საღამომშვიდობის დიდი მადლობაა, რომ დატვირთული დღის ბოლოს შემოგვერთით და საზოგადოებას მიაწოდებთ ამ მომწურავ ინფორმაციას იმ გზავნილებთან დაკავშირებით, რომელიც დღეს გაისმა. პირველ რიგში დავიწყოთ იმ რეფორმების შესახებ, რომელზეც არის საუბარი სტრატეგია გეგმა, რომელიც შესთავაზა რესპუბლიკურმა პარტიამ კოალიციას. მათი მხრიდან არის მზადყოფნა, რომ გაითვალისწინონ გეგმა და რჩევები თქვენი პარტიის. მოგესალმებით, მადლობთ ეთერში მოწვევისთვის. დღეს რესპუბლიკურმა პარტიამ გამართა პარტიული ღონისძიება, პარტიული კონფერენცია დემოკრატიული მოდერნიზაციისთვის. ეს დღევანდელი შეხვედრა იყო იმ პროცესის ნაწილი, რომელიც პარტიამ ჯერ კიდევ აგვისტოში ეროვნული კომიტეტის სხდომით დაიწყო. ჩვენ მაშინ პარტიაში დაიწყეთ დისკუსია, თუ რა გამოწვევები არსებობდა ქვეყანაში და როგორი უნდა ყოფილიყო რესპუბლიკური პარტიის როლი კოალიციაში და ამ გამოწვევების გადაჭრის პროცესში. მალევე ამ დისკუსიამ გადაინაცვლა კოალიციაში და მე უკვე საჯაროდ გახდა ცნობილი საზოგადოებისთვის. გახსოვთ ალბათ რესპუბლიკური პარტიის საჯარო განცხადება 26 ოქტომბერს, როდესაც ჩვენ საუბრობდით გამოწვევებზე და მათ შორის იმ ახალ მოდელებზე, სხვადასხვა მოდელზე, როგორც შეიძლება ყოფილიყო თვისობრივად ახალი კოალიცია იმისათვის, რომ ის უფრო ეფექტური და დემოკრატიული გამხდარიყო. დოკუმენტი საკმაოდ ტევადია, რომელიც უკვე ცნობილია საზოგადოებისთვის, თუმცა დღეს მაინც განსაკუთრებული ყურადღება გამოიწვია რესპუბლიკური პარტიის წევრის, პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებამ, რომელიც ამბობს, ჩვენ წარმოგვიდგენი ასევე მომავალი კოალიციებში, მაგრამ თვისობრივად ახალ კოალიციებში. აქ არ ყოფილა ერთ კონკრეტულ კოალიციაზე საუბარი. შეგვიძლია ვისაუბროთ ამ კონტექსტში? ამ კონტექსტში შეგვიძლია რა თქმა უნდა ვისაუბროთ. საუბარია ზოგადად კოალიციის თვისობრივად სხვა მოდელებზე. ჩვენ დღეს გვაქვს სპეციფიური კოალიცია. კოალიცია სპეციფიური იმის გამო არ არის მხოლოდ, რომ ის შეიკრიბა არჩევნების წინ, ჩვენ გავერთიანდით არჩევნების წინ და ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო წინა ხელისუფლების შეცვლა. გარდა ამისა, სპეციფიური იმიტომაც, რომ არჩევნების შემდეგ უკვე უნდა დაგვეწყო საუბარი კოალიციურ შეთანხმებაზე, თუმცა იყო რთული პერიოდი, კოაბიტაციის რთული პერიოდი გახსოვთ ალბათ, ასევე თვითმმართველობის არჩევნები და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასოციაციების ხელშეკრულების გაფორმება. ამ ეტაპით, ამ თვითმმართველობის არჩევნების წარმატებით ჩატარებით და ასოციაციების ხელშეკრულების გაფორმებით ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი დამთავრდა. ამის შემდეგ უკვე ჩვენ დავიწყეთ მსჯელობა პარტიაში და შესაბამისად კოალიციაში, რომ და შეიცვალოს კოალიციის მოდელი. სხვადასხვა მოდელზე იყო საუბარი. მთავარი უნდა იყოს განსაზღვრები კოალიციური შეთანხმება. ჩვენ მზად ვართ დღეს, ჩვენ მთავარი გზავნილი დღევანდელი შეხვედრის იყო ის, რომ მზად ვართ ვისაუბროთ სამომავლოდ ორიენტირებ ვიყოთ კოალიციურ შეთანხმებაზე. ეს შეთანხმება შეიძლება იყოს სამომავლო არჩევნების წინ გაფორმებული ან არჩევნების შემდეგ. არის ამის პრაქტიკა. ჩვენ გვაქვს გამოცდილება უკვე და გაკვეთილები იმასთან დაკავშირებით, რომ კოალიცია უნდა იყოს უფრო ეფექტური და დემოკრატიული. უნდა დავიწყოთ აუცილებლად, გუშინ იყო მნიშვნელოვანი, დღეს უკვე აუცილებელია ვისაუბროთ კოალიციის თვისობრივ ცვლილებაზე, უფრო ევროპული ყაიდის კოალიციად გადაქცევაზე და დარწმუნებული ვარ, ეს შესაძლოა სურდეს ევროპულ ყაიდაზე გადასვლა რესპუბლიკურ პარტიას. თუმცა პირადად მე არ ვიცი, რას ფიქრობენ ის პირები, რომლებიც სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფებიდან გაერთიანდნენ ამ კოალიციაში და არ არიან რესპუბლიკური პარტიის წევრები. თქვენგან მოვისმენდი მოსაზრებას მათი სურვილის შესახებ. თქვენ უფრო მეტი იცით. კოალიციაში დღეს ხუთი პარტია გაერთიანებული სხვადასხვა იდეოლოგიის, მრავალფეროვანია დღეს კოალიცია, მაგრამ კოალიცია არის მზად იმისთვის, რომ ის უფრო ეფექტური და დემოკრატიული გახდეს. მე დარწმუნებული ვარ ჩვენ პარტნიორებთან ერთად, ჩვენ გავაღრმავეთ ამაზე დისკუსიას, უკვე ვისაუბრებთ იმაზე, რა შესაძლებლობები გვაქვს, რაზე შეიძლება შევთანხმდეთ სამომავლოდ. ეს საუბარი და დისკუსია გამართებათ არჩევნების წინ თუ არჩევნების შემდეგ, ეს დამოკიდებულია რა თქმა უნდა თითოეულ ჩვენგანზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ იქნება შეთანხმების საშუალება, მაგრამ ამაში დარწმუნებული ვართ რესპუბლიკელები, ამიტომაც დღეს გავმართეთ ამასთან დაკავშირებით ხანგრძლივი დისკუსია. დარწმუნებული ვართ, რომ უფრო ეფექტური მუშაობისთვის და იმ გამოწვევებისთვის, რაც დღეს საქართველოში დგას, აუცილებელია, რომ კოალიცია გახდეს დემოკრატიული. შევთანხმდეთ, არსებობდეს შეთანხმება კოალიციური, რომელზეც უკვე უნდა დავიწყოთ მსჯელობა აუცილებლად. ჩვენ შეგვიძლია დღეს ვისაუბროთ, განიხილება თუ არა ან ვერსიის დონეზე მაინც ყოფილა თუ არა საუბარი, რომ კოალიციის გარეთ მყოფ პარტიებთანაც მოხდეს რაიმე სახის შეთანხმება გარეგება? ეს არ განიხილება. ჩვენ საუბრობთ არსებული კოალიციის კონტექსტში, ჩვენს კოალიციურ პარტნიორებთან. მათ იციან ამის შესახებ, როგორც გითხარით, ეს დისკუსია პარტიაში დაიწყო და მალევე გადაინაცვლა კოალიციაში. მათ აქვთ, ჩვენს პარტნიორებს აქვთ საკმაოდ მოცულობითი დოკუმენტი ამის შესახებ, დაწვრილებით არის ის ანალიზი, რა გამოწვევები არსებობს და როგორი მოდელი შეიძლება იყოს კოალიციის. ჩვენ საუბრობთ სხვადასხვა მოდელზე.
ერთი შეიძლება იყოს კოალიციური შეთანხმება, სადაც სრულად არის გადაინაწილებული პასუხისმგებლობები. საუბარია ასევე იმაზე, რომ შესაძლებელია ასეთ შეთანხმებაში არსებობს კრიზისების მართვის წესები, ხმის მიცემის წესები, ასევე პასუხისმგებლობის გადანაწილების თვალსაზრისით რა შეიძლება იყოს შეთანხმება, მაგრამ შეიძლება ვილაპარაკოთ სხვა მოდელზე, როდესაც არის ძირითადი კონკრეტულ საკითხებზე შეთანხმებები და პარტიები არიან უფრო თავისუფალი საკუთარი პოზიციების დაფიქსირებაში. პრაქტიკულად ჩვენ ახლა ვართ ამ თანამშრომლობის რეჟიმში და ვფიქრობთ, რომ თანამშრომლობის გზით სამომავლოდ ორიენტირებული უნდა ვიყოთ კოალიციურ შეთანხმებაზე. სხვა შემთხვევაში იმდენად სერიოზული გამოწვევებია დღეს ქვეყანაში, იმ შემთხვევაში თუ არ იქნება კოალიცია უფრო დემოკრატიული, ეფექტური, რთული იქნება ამ გამოწვევებთან გამოყოლება. იმ შემთხვევაში თუ არ იქნება შეთანხმება, ამ შემთხვევაში რას ველოდებით ჩვენ? დატოვებს კოალიციას რესპუბლიკური პარტია? დღეს ამაზე საუბარი ადრია. მე ვფიქრობ, რომ ეს დისკუსია მალე დაიწყება კოალიციას და შედეგებსაც მალე ნახავთ. და კიდევ ერთი საკითხი, 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში